გერმანელების ცხოვრება საქართველოში, ეს არის საქართველოს ისტორიის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. გერმანელებმა ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს საქართველოს კულტურულ განვითარებაში, ეკონომიკურ განვითარებაში, მეცნიერულ განვითარებაში. ამას ჩამოყალიბდა ძალიან ძნელი, განსაკუთრებით არქიტექტორები, მხატვრები, მუსიკოსები, მეცნიერები აქ აი ამ იმის ბოლოში იყო ის მეტეოროლოგიური სადგური, რომელიც 1830 წელს დაფუძნდა და თითქმის 100 წელი მუშაობდა. Revoluțiile მას mai გერმანელები germanele და ძალიან მნიშვნელოვანი ის იყო სამეცნიერო ობიექტი. Ახლა ლუთერანულ იმას რა ცითი საქმე იმაშია რომ გერმანიაში იმ დროს ესე იგი 19 საუკუნის დასაწყისში იყო ძალიან დიდი რელიგიური შუბლი ლუთერანებსა და კათოლიკებს შორის და აქ წამოვიდნენ მარტო ლუთერანები, ბადენ-ვიურტემბერგი და ეკატერინე მეორის მანიფესტის თანახმად დაპირდნენ, რომ ექნებოდათ რელიგიური წამსის თავისუფლება და ეს იყო აღსრულებული. ხა კომუნისტები იმაზე პასუხს არ აგებდნენ, მაგრამ იმ დროს ეს იყო აღსრულებული და მათ ჰქონდათ რელიგიური თავისუფლება. 17 წელში ჩამოვიდნენ პირველი კოლონისტები, ნუ ისინი სხვადასხვა ქაქაქოს სხვადასხვა ადგილებში და გასურეთში, ბოლნიჩში ისა და თბილისშიც დასახლდნენ. აქ იყო ნოიტიფლის სერქვა, ესე იგი ეს ნაწილი აუთვისებელი იყო, ეს გერმანელებმა ითვისეს და აი ამას დაარქვეს ნოიტიფლის და ხელათვე ააშენეს აი ამ ადგილზე ჯერ 18 წელს ხის ეკლესია. ცხადია, რომ ლახან ისინი ამ ეკლესიურ შურს გამოიცნენ, მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ხელად ააშენეს ჯერ ხის ეკლესია, რომელიც მერე დაიწვა და მერე ააშენეს ჯერ ქვის ეკლესია, ნუ აგურის ალბათ, რომელიც ესე იგი 24 წელს ამუშავდა, დაიწყო იქ ღვთისმსახურება და მერე ესე იგი უკვე 1893 წელს დაიგეგმა ახალი ეკლესიის მშენებლობა. ეს ყველაფერი ერთდიგივე ადგილზე იყო, აქვე იყო, უფრო დიდი იყო ეს ეკლესია, სიმაღლე ჰქონდა 68 მეტრზე მეტი, ესე იგი საკმაოდ, ესე იგი ძირითადად იყო აგურის და ის შპილი, გუმბათი ალბათ არ არის, რომ შპილი იყო გრანიტის, საკმაოდ კარგი არქიტექტურის იყო, გოთურის სტილის ძალიან კარგი არქიტექტორების შექმნილი, ესე იგი პროექტი იყო სიმონსონის და ეს განახორციელა ბილეფელმა. აი ზუსტად არავინ არ იცის, ნუ აი აქ იდგა სადგურ. აი ამის უკან იყო გიმნაზია, იყო ძალიან კარგი გიმნაზია, იყო ის იყო ეკლესიასთან იყო დაარსებული, მაგრამ ის იყო საერო სასწავლებელი და ძალიან ბევრი ქართველი სწავლობდა იმ გიმნაზიაში. ინტეგრირებული იყვნენ? კი, არა, ნუ თავიანთის ჰქონდათ, ესე იგი 1852 წლის 1 იანვარს გაიხსნა აქ გერმანული საკრებულო, ესეთი ის იყო, ესე იგი თავიანთი იყო, მაგრამ ისე ინტეგრირებული. ახლა ცნობები რომ გავიხსენოთ, ატურ ლაისტი, რომელმაც პირველმა თარგმნა ევროპულ ენაზე შოთა რუსთაველი, ესე იგი ცხადია ძალიან ბევრი გააკეთეს. ეკლესიის პასტორი იყო ძალიან ხმინვალე პიროვნება, იყო რიხარდ მაიერი. ის 33 წელს ეკლესია დახურეს, 35-ში ის დაიჭირეს და დახურიკეს. იმის შვილი დაიჭირეს 37 წელს, ფრიდა მაიერი, ქალი. დაიჭირეს 37 წელს და 20 წელი პრაქტიკულად გაყო გულაგის სისტემაში. მერე რო ჩამოვიდა, მერე წავიდა გერმანიაში. იგი აი ამ დაფის დადგმით ჩვენ პატივს მარტო ლუთერულ ეკლესიას გერმანია ჩვენ მივაგებთ იმ 10,000-ობით გერმანელს, რომელიც ცხოვრობდა საქართველოში და ძალიან დიდი წვლილი შეიძლება, ესე იგი საქართველოს ევროპული განვითარების ის აი გერმანელების ის იყო, ესე იგი ძალიან დიდი მნიშვნელობა შეიტანეს საქართველოს ევროპულ განვითარებაში, კულტურაში, ხელოვნებაში, მშენებლობაში, რა ვიცი, ნუ ყველაფერში.